რამდენიმე დღის წინ თბილისში თევდორე მღვდლის ქუჩაზე მომხდარმა ტრაგედიამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ ქალაქში, სადაც ცხოვრობთ, რომლის ქუჩებშიც გადავაადგილდებით, ძალიან მწვავეა ავარიული შენობების პრობლემა და რომ ეს საკითხი განყენებულად კი არ არსებობს, არამედ გვეხება ყველას. იმის მიუხედავად, ამა თუ იმ კონკრეტული შენობის მაცხოვრებელი ვარ თუ არა. ამ ტრაგედიის შემდეგ ბევრს ვსაუბრობთ, ვკამათობთ, ვისი პასუხისგებლობაა, რომ მსგავსი შემთხვევები აგვარიტოს. ვიღაცისთვის მუნიციპალიტეტის პასუხისგებლობა დგას, ვიღაცისთვის მოქალაქეების, რომლებიც ავარიულ შენობას გაფრთხილების მიუხედავად არ ტოვებენ. არსებობის უფლება ორივე აზრს აქვს, მაგრამ შეგვიძლია კი ამ ტრაგედიამ მაინც დაგვაფიქროს, რა პასუხისგებლობები გვაკისრია და როგორ შეიძლება მსგავსი ტრაგედიების თავიდან აცილება. ოფიციალური მონაცემები დედაქალაქში 10,000-მდე ავარიული შენობაა და ეს მხოლოდ სტატისტიკა არ არის. ეს არის რეალური ამბავი და ამ შენობებში ადამიანები ყოველდღიურად საფრთხის ქვეშ იმყოფებიან, თუმცა ხშირ შემთხვევაში საკუთარი ნებითაც. სადგადის ზღვარი კერძოს მესაკუთრის უფლებასა და საზოგადოებრივ უსაფრთხოებაზე. მთლიანობაში როგორია თბილისის ურბანული განვითარება, რა გამოწვევების ქმნის მომძლავრებული მშენებლობები დედაქალაქში, ამ მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბრებ სტუმრებთან ერთად. ურბანისტი, თბილისის გენერალური გეგმის თანაავტორი და CT ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი მამუკა სალოქვაძე და სამშენებლო კოდექსის თანაავტორი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი კობა ყალიჩა არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. ძალიან სამწუხარო შემთხვევა კიდევ ერთხელ გააქტუალურა საკითხი, რასაც წლების განმავლობაში ჩვენც ვინც ამ ნაწილში ბიზნეს მედიის ამ ნაწილში რაღაც გარკვეული შემხებლობა გვაქვს მშენებლობებთან, ურბანულ განვითარებას, ამაზე ვსაუბრობთ. ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ დედაქალაქში არის ძალიან ბევრი ავარიული შენობა და რა შეიძლება რომ გაკეთდეს. ოღონდ მე რაც მეხსიერება მაქვს ჟურნალისტური და მე მრავალი წელია ბიზნეს ჟურნალისტიკაში საქმიანობ, პრაქტიკულად დაუსრულებლად ამ თემაზე ვსაუბრობ, მაგრამ თითქოს პრობლემად რჩება და რეალურად წინ არ მივდივართ. სამწუხაროდ ამ სახის ტრაგედიები კიდევ ერთხელ გვახსენებს, რა მძიმე რეალობა გვაქვს და კიდევ ერთხელ ვიწყებთ თავიდან ამაზე მშენებლობას, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ აი ამ ტრაგედიის შემდგომ მაინც რაღაც გადაწყვეტილებამდე მივა ყველა მხარე, ვისაც ეს მეტნაკლებად წიფება. ბატონო მამუკა, თქვენი დავიწყებ იმ ადამიანით, რომელიც ამ ქალაქის გენერალური გეგმის თანაავტორი ბრძანდებით. 10,000 ავარიული შენობა გვაქვს რეალურად დედაქალაქში. აი ამ გადმოსახედიდან რისი გაკეთებაა საჭირო და რა ვერ გავაკეთეთ ამ წლების განმავლობაში და მე უკვე ვისაუბროთ იმაზე, რა უნდა გავაკეთოთ, რომ მსგავსი ტრაგედიები იყოს თავიდან აცილებული. სადაც არ უნდა გავიაროთ, განსაკუთრებით ძველი უბნები, არა მხოლოდ ძველი უბნები, აგრეთვე ქავთარაძეზე მიშენებებია, რომლებიც დაუსრულებლად, რომელსაც ყველა ჩვენგანი ვხედავთ, ხო ეს არ არის რაღაც, მაგრამ ეს არის კერძო საკუთრება და ყველა ვაცნობიერებთ, რომ კერძო საკუთრება არის ხელშეუხებელი, მაგრამ რეალურად გებას პრობლემა, რომლის ძალიან ძიმე ტრაგედიის მომსწრენიც ახლა გავხდით, ხო? როგორ უნდა ვიპოვოთ ბალანსი ამ ყველაფერს შორის და სად ვეძებოთ გამოსავალი? ეს იქნება ჩვენი საუბრის დღევანდელი თემა. პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ბატონ კობას მივესალმები და ძალიან კომპლექსურ საკითხს ვეხებით ისევ, მე რამდენად. ანუ მაინც ესე კატასტროფიდან კატასტროფამდე ხო რაღაცა ესეთ რეჟიმში ვართ ჯერ კიდევ. რა თქმა უნდა, თუ გენგეგმაზე ვსაუბრობთ, ალბათ საინტერესოა რა იყო გათვალისწინებული, იმიტომ რომ პირდაპირ ავარიულ შენობებს და საერთო შენობებს შეიძლება გენგეგმა არ ეხება, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ გარკვეული ნაწილი მიუძღვენით თვითონ საბინაო პოლიტიკის თემასაც. ბუნებრივია რომ სტრატეგიას ან დოკუმენტს საბინაო პოლიტიკასთან, საცხოვრისის პოლიტიკასთან დაკავშირებით სახელმწიფო შეიმუშავებს. ჩვენი ამოცანა ეს არ ყოფილა, მაგრამ ჩვენ უბრალოდ განვიხილეთ ეს საკითხები და სხვა შორის გენგეგმაში არის მათ შორის სხვა საკითხებთან ერთად ჩადებული ისეთი რამ, რაც წესით მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ კერძო სექტორი მაქსიმალურად ჩაგვერთო აი ამ საქმიანობაში, ხო, რასაც ქვია რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია, ავარიული შენობების და თქვენ თავად აღნიშნეთ 10,000-მდე შენობა, ეს ცოტა არ არის, ძალიან ბევრი არის ერთი ქალაქისთვის და იცით თქვენ რა მდგომარეობაა, თქვა იგივე ძველ ქალაქში, ან რა მდგომარეობაა ჩუღურეთში, რა მდგომარეობაა ნაძალადევში. ამიტომ, როდესაც ჩვენ გარკვეული საზღვარი დავაწესეთ პირობითი განაშენიანებულ და გაუნაშენიანებელ ტერიტორიებს შორის, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიმართება იმისადმი, რომ ქალაქს თავისი წესები ეკარნახა კერძო და დეველოპერებისათვის, ინვესტორებისათვის და ისინი ქალაქში რაციონალურად და ოპტიმალურად რომ ეშენებინათ, აი აქეთკენ მიგვემართა. ანუ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ თქვა
წავკისი, შინდისი, რაღაც ესეთი ტერიტორიები, ხო, რომელზედაც ჩვენ ვამბობდით, რომ აქ ძალიან ხილად გაიცეს ნებართვები, ან შეზღუდვა იყოს, სწორედ იმას წარმოადგენდა, რომ მიგვემართა კერძო დეველოპერების, ხო, რა ქვია, ძალისხმევა, სწორედ აი ამ ჩუღურეთის, ნაძალადევის რეაბილიტაციისკენ და ამისკენ მოგვეწოდებინა ჩვენ. აქედან გამომდინარე, ამ მიმართულებით კიდევ უნდა გაგრძელდეს, უფრო სიმკაცრე უნდა იყოს ნებართვების გაცემისას ქალაქის განაშენიანებული ტერიტორიის გარეთ. რომ ჩვენ რაღაცნაირად შევქნათ, ძალად იყო ვერ გააკეთებინებ ვერავის ვერაფერს, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც აი ასეთ გრინფილდზე, ხო, თავისუფალ ტერიტორიებზე უფრო ნაკლები იქნება საშუალება ნებართვის აღებისა, აუცილებლად ადამიანები დაინტერესდებიან, კერძო პირები დაინტერესდებიან ესეთი ტერიტორიების რეაბილიტაციით. თქვენ ახლა ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს შეეხეთ. ანუ არ ინტერესდება ინვესტორი ამ ტერიტორიებით. რეალობა გვაქვს ეს, მაგრამ ამ არ დაინტერესებას ბიზნესია, მას აქვს თავისი გათვლები და აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ მას აქვს თავისი ინტერესი, აქვს ძალიან მარტივი მიზეზი. ერთი, რომ იმ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ადამიანები მოთხოვნები შესაძლოა ხშირ შემთხვევაში არ შეესაბამებოდეს დაუშვათ იმ კონკრეტული მეწარმის ინტერესს და ბიზნესის ინტერესს და ვერ დავავალდებულებთ ამ რეალობაში ვართ, მაგრამ თან აბსოლუტურად გასაგებია, რომ იმ მაცხოვრებელსაც სურს პირობების გაუმჯობესება და თუ აქვს კონკრეტულად შესაძლებლობა, რომ მეტი მიიღოს, რატომაც არა. აი ამ რეალობაში ვართ, იმიტომ რომ მერიას დაწყებული აქვს ამ მიმართულებით პროგრამა, მაგრამ და ბიზნეს პარტნიორები ძალიან აქტიურად ვაშუქებთ, აი რაღაც პერიოდულად პრაქტიკულად არ გავა რაღაცა პერიოდულად თვე, რომ ჩვენ ამ თემას არ შევეხოთ, მაგრამ ჩანაცვლების პროგრამას, თუმცა რეალურად მხოლოდ ერთი კომპანია ჯერ ამ პროგრამაში მონაწილე. ამას აქვს გარკვეული მიზეზი, ხო? იმიტომ რომ იქ მობინადრეებთან მოლაპარაკება, იცვლება დროში პრობლემა და რეალურად საბოლოოდ ეს ინვესტორიც ვერ იღებს ამ ყველაფერს. ამიტომ მარტო გამკაცრება რამდენად საკმარისი იქნება, აქ ცოტა სხვა ტიპის პრობლემასთანაც ხომ არ გვაქვს საქმე, მათ შორის თუნდაც იგივე მოქალაქეებთან მიმართებაში, ანუ თავარ პრობლემას რა წარმოადგენს გამკაცრება რამდენად უშველის, რომ ინვესტორი დავაინტერესოთ. არ იყო გამკაცრებაზე ლაპარაკი იყო უბრალოდ ნებართვის გაცემა არა თავისუფალ ტერიტორიებზე, რომელიც ჩვენ შეიძლება ბუფერად შევინახოთ. არამედ თვითონ ქალაქის განაშენიანებულ ნაწილზე მიგვემართა მათი ძალისხმევა, ან გამკაცრებაზე და რაღაც იძულებაზე არ არის ლაპარაკი. თუმცა თუ კანონმდებლობა გასამკაცრებელია ასეთ შემთხვევაში და ეხლა იცით რა არის, ერთი ან ორი ადამიანი არ გადის და ამიტომ 50 ადამიანის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დგება, ხო? ეს რეალობა არის ეხლა. ჩვენ ამ რეალობის წინაშე ვდგავართ. იმ კორპუსში ჩემი ახლობლები ცხოვრობენ სხვათა შორის და მე მივიღე ინფორმაცია, რომ იყო შეთავაზებები და რამოდენიმე ადამიანმა თქვა უარი და სწორედ ამიტომ ის ავარიული შენობა აი ამ მდგომარეობაში არის დღემდე. მათგან მიღებული ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, იცით რა შეიძლება ახლა ბატონ კობას კომპეტენციაში ვერ ჩავერევი, გადასარევი იურისტია. იცით რა, იქნება სასამართლომ უნდა მიიღოს რაღაც გარკვეული გადაწყვეტილებები, ახლა გასაგებია რომ თვითმმართველობას შეიძლება გაუჭირდეს, ხო, რაღაც ძალისმიერი რაღაცა გარკვეული ქმედებების განხორციელება, მაგრამ არსებობს სასამართლო და სასამართლომ შეიძლება განსაზღვროს, ხო? რამდენად შეიძლება გასახლება ამ ადამიანების, რამდენად მიზანშეწონილი არის და მეორეს ახლა ხო ექსპროპრიაცია არ არის, აქ არ ართმევ ადამიანებს ხო კონებას. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჩანაცვლება ხდება, ხო? ანუ ხდება შეიძლება იგივე ადგილზე ძირითადად იმავე ადგილზე თუ რაღაც გეოლოგიური პირობები არ არის საშინელი და შეუძლებელია იქ ცხოვრება, ხდება იმავე ადგილზე ფართით დაკვაყოფილება ადამიანების. ეხლა სწორედ აქ არის სახელმწიფოს პასუხისგებლობაც, ალბათ ჩვენ შეიძლება ვლაპარაკოთ აი ვისი პასუხისგებლობებია, რომ ეს ამის ორგანიზება გააკეთოს, დაარწმუნოს ეს ადამიანები, რომ ნამდვილად ეხლა საფრთხის შემცველი არის გაჩერება ამა თუ იმ შენობაში, იმიტომ რომ ხურწმუნდებით, რომ ესეთი შენობები ინგრევა და აგერ გამოიწვია აი ესეთი ლეტალური შემთხვევა, ხო მართალია? მიწისძვრების იმაში ვართ, ხო? სეისმურად აქტიურ ქალაქში ვცხოვრობ ჩვენ და საერთოდ საქართველოა სეისმურად აქტიური. ეხლა ვინ არის დაზღვეული, ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ დაზღვეული არავინ არაფრისგან არ არის, მით უმეტეს ასეთი ავარიული მდგომარეობა არის საერთოდ ქალაქში და ქალაქებშიც ახლა შეიძლება სხვაგანაც არანაკლებ ცუდი მდგომარეობა არის. ხო ძველდება სახლები, ამორტიზებულია სახლები და აქედან გამომდინარე სწორედ გამკაცრება მათ შეიძლება შეუწყოს ხელი და აუცილებელია მათთან საუბარი და ის ჩანაცვლების პროგრამა, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელიც ძალიან კარგი პროგრამა არის სხვათა შორის და თუ არ ვცდები 22 წელს დამტკიცდა. ხო ეს ძალიან კარგია, მაგრამ ხო იქ არ აკითხავს ხალხი.
ანუ არ ითხოვს ხალხი ჩანაცვლებაში მონაწილეობას. ნუ რა არის ეს სადაც დავიბადე, იქ უნდა გარდავიცვალო და რაღაცა ესეთი ისინია. ხო, თბილისის განვითარების ხელმძღვანელი ყავდა და მან თქვა, რომ ეხლა ამ ტრაგედიის შემდგომ გააქტიურდა. მაგრამ ეს ხო დროებით ხდება ხოლმე, შემდეგ ხო ვიცით რომ მინერდება ხოლმე ისევ ეს. ამიტომ მუდმივი სამუშაოა, მუდმივად უნდა დავარწმუნოთ ადამიანები და კარგი ხო არ ხდება, აგერ მოხდა უბედური შემთხვევა, ხო მართალია? და ღმერთმა დაგვიფაროს რომ ეს კიდევ განმეორდეს. ამიტომ პროგრამა ძალიან კარგია, თუ საჭიროა კანონმდებლობაში რაღაც გარკვეული ცვლილებები, ეს აუცილებლად უნდა შევიდეს და ის მე რაც გითხარით, რომ რამოდენიმე ადამიანის გულისთვის შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდეს, სასამართლომ შეიძლება გადაწყვიტოს ესეც შეიძლება იყოს გამოსავალი. კი ბატონო კობა, აი ამ ტრაგედიის მერე ძალიან ბევრი კითხვა დაისვა, რომ მათ შორის იყო გარკვეულწილად ამაზე მინიშნებაც, რომ არ თანხმდება 3 და 4, მერე რა შეიძლება თუ არა სახელმწიფო მიიღოს გადაწყვეტილება და მაშ თბილისის მერისაც და მთლიან მერის შესაბამის სტრუქტურების პასუხი და განმარტება იყო, რომ კანონი არ გვაძლევს ამის უფლებას, რომ 100% მესაკუთრე და 100%-ის თანხმობა გჭირდება. რა ამბობს კანონი პირველ რიგში ეს საზოგადოებისთვის რომ ცალსახა გავხატოთ და განმარტოთ და შესაძლებელია თუ არა ასეთ შემთხვევებში სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღოს მეტი პასუხისმგებლობა. თუმცა აქ ყველა ვთანხმდებით რომ საქმე გვაქვს კერძო საკუთრებასთან და კერძო საკუთრება ჩემთვისაც არა მხოლოდ დაუშვათ ვინმესთვის, ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და პრაქტიკულად ხელშეუხებელი თემა, მაგრამ როდესაც აი ამ ტიპის პრობლემებს ვეხებით, იქ გამოსავალიც რა უნდა იყოს და სახელმწიფოს პასუხისმგებლობა რა არის იქ და რას ამბობს კანონი მთავარი ეს არის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, დისკუსიები აქტუალური იყო, ან აქტიურად განიხილებოდა ეს საკითხი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არასწორია ჩვენ ვთქვათ, რომ საკუთრება ხელშეუხებელია ყოველთვის. პირველ რიგში, როცა პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ, ნუ მესაკუთრე დომინანტი ამ შემთხვევაში, მესაკუთრეს აქვს უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ბერკეტები, რომ ავარიული საფრთხის შემცველი შენობის მიმართ მან გაატაროს პირველადი ღონისძიებები. ხო, მეორე მხრივ, ჩვენ გვაქვს სამოქალაქო სამართლებრივი კანონმდებლობა, სახელშეკრულებო ურთიერთობები, როცა მხარეები თანხმდებიან იქნება დეველოპერი, მესაკუთრე თუ სხვა თქვა სუბიექტები თანხმდებიან გამოსავალზე, ხო? როცა ბაზარი ვერ მუშაობს და ბაზრის ძალა რეგულირებაში სუსტია, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს შეუძლია დომინანტი როლი შეასრულოს და აიღოს მან ასე თქვა თავის ხელში ასე თქვა აი ამ პრობლემის ანუ ამ პრობლემების მოგვარებაში უნდა აიღოს სახელმწიფო პასუხისმგებლობა. კი შეიძლება ესეთ შემთხვევაში, ანუ როცა საზოგადოებრივი საჯარო ინტერესები გვაქვს, საკუთრება მარტო უფლება არის, ვალდებულებაც არის, მათ შორის საკუთრების და ქონების გამოყენება უნდა ხდებოდეს იმგვარად, რომ მშვიდობიან თანაცხოვრებას არ ექნებოდეს საფრთხე, ხო? იქ მაცხოვრებელ ადამიანებს თუ მესამე პირებს, რაც ამ შემთხვევაში ჩვენ გქონდა სახეს, როცა საჯარო ინტერესია, მესამე პირთა უფლებების დაცვა საჭიროებს სახელმწიფოს აქტიურ ჩართულობას, სახელმწიფოს უნდა გქონდეს, ასე ვთქვათ, გარკვეული ბერკეტები. ამ შემთხვევაში სწორად იყო განმარტება გაკეთებული მერიისგან, რომ მოცემული რეგულაციის ფარგლებში ამ кейსის განმარტებაში 100%-იანი თანხმობა აუცილებელი იყო, ხო? ესეთი რეგულაცია გვაქვს. ჩვენ გვაქვს ქალაქ გეგმარებით, ქალაქ მშენებლობით ღონისძიებები, ეს არის რეაბილიტაცია, რიგი, თქვა არეალების, თქვა პლეხანოვი, ორბელიანი და მსგავსი, ხო? ასეთ შემთხვევაში ჩანაწერი არის კოდექსში, მშენებლობის კოდექსში, რომ ქალაქ შეუძლია თანხმობის გარეშე ავარიული შენობა, რომელს გამაგრებას არ ექვემდებარება და შეიძლება საფრთხეს ქმნიდეს, თანხმობის გარეშე მოახდინოს დემონტაჟი და ჩანაცვლება, ხო? ცალკეულ შემთხვევაში, ცალკეულ შენობას მიმართ ესეთი დათმები არ აქვს, ხო? იქ აი რა შემთხვევაში შეუძლია მაგალითად სახელმწიფოს მიიღოს გადაწყვეტილება, რომ აი ეს შენობა უკვე უნდა დაიცალოს და იქ უნდა გაკეთდეს დემონტაჟი, ანუ რას ამბობს ამ თვითას კანონი და რა კონკრეტულად აი მაგალითად აქ ლაპარაკი იყო, რომ მესამე ხარისხის ავარიული ობიექტი იყო, ხო? ანუ რა ხარისხობრივი კატეგორიას უნდა მიეკუთვნებოდეს, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მივიდეს სახელმწიფო? ხო, კატეგორიებში შეიძლება უფრო თქვა სხვა ტიპის სპეციალისტები უნდა საუბრობდნენ ამაზე. მესამე კატეგორია არ მგონია იყოს ისეთი კატეგორია, სადაც მყისიერად აუცილებელი დაცვა მოხდას. ეს თეორიულად ექვემდებარება ეს აღდგენას. მეოთხე, მეხუთე კატეგორია არის უფრო მძიმე კატეგორია. უბრალოდ როგორც აღმოჩნდა პარაპეტი, რომელიც ჩამოიქცა მეხუთე კატეგორიის იყო, რომელიც არავინ არ იცოდა, რომ მეხუთე კატეგორიის იყო, ხო?
აი ესეთ შემთხვევებში, როდესაც ჩვენ გვაქვს მყისიერი საფრთხე, უფრო საპოლიციო ღონისძიებები შეიძლება გატარდეს ხოლმე. ხო, ოღონდ პოლიციას უნდა კონდეს ამ შემთხვევაში დასაბუთებული ვარაუდი ეჭვისთვის, საფუძველი ეჭვისთვის, რომ აქ შეიძლება საფრთხე ისე განვითარდეს, რომ ზიანი მიადგეს ვიღაცას. ხო, ესეთი მყისიერი საფრთხე მოსულ შემთხვევაში არ ქონდა, ხო? ანუ აი ცალკეულ მყისიერ საფრთხეთან მიმართებაში საპოლიციო ღონისძიება არის აუცილებელი გატარდეს ეგ შემოღობა და ეხლა თუ ვიღაცას შეიძლება საფრთხე შეექმნა, ზიანი მიადგეს, პოლიციას ბევრი ბერკეტი აქვს ამ შემთხვევაში, თუ გრძელვადიან პერსპექტივაში ვსაუბრობთ, მაშინ მუნიციპალური ორგანოები, მერია, რომელსაც აქვს მთელი რიგი ბერკეტები. ნუ ამ შემთხვევაში ცალკეული შენობის მიმართ, რაც აღნიშნე, მთლად ასე ვთქვათ, ძლიერი მექანიზმები არ აქვს მერიას. ხო, ეს უფრო არეალის რეაბილიტაციის შემთხვევაში აქვს, იმიტომ რომ ეხლა როცა არეალის რეაბილიტაცია ხდება, ერთი შენობა არ უნდა დარჩეს, ასე ვთქვათ, რეაბილიტაციის გარეშე. ხო, ამიტომაც ეს ჩაიწერა კანონში, თუმცა აი ამ შემთხვევამ და კიდე რამდენიმე შემთხვევამ გამოაჩინა საჭიროება, რომ შეიძლება ესეთ შემთხვევებში ჩვენ კანონმდებლობაში შეიძლება ჩანაწერი გავაჩინოთ, რომ ასე ვთქვათ, მერიას და ადმინისტრაციულ ორგანოებს კონდეს უფრო მეტი ასე ვთქვათ, ბერკეტები, რომ ეს არ დარჩეს ასეთი ასე ვთქვათ, რეაგირების გარეშე. ბატონო მამუკა, თუ სწორად მივხვდი, ხა რეალურად დღეს არსებული კანონმდებლობა იძლევა იმის საშუალებას პირობითად, რომ თუ ერთი კონკრეტული ქუჩის ან უბნის რეაბილიტაციას ახორციელებ, იქ მსგავსი ტიპის ჩარევა სახელმწიფოს შეუძლია, მაგრამ არა ერთ კონკრეტულ ობიექტთან ავარიულ ობიექტთან მიმართებაში. აი ასეთ შემთხვევაში დავუშვათ ის ამ ტიპის მიმართულებით გამკაცრება შეცვლის თუ არა რეალურად სურათს, როდესაც დედაქალაქში გვაქვს ამდენი ავარიული შენობა. იცით რა არის სავარაუდოდ, იმიტომ რომ ხო, ჩვენ ვარაუდების ზონებზე ვსაუბრობთ. ვარაუდების ზონებზე ვსაუბრობთ, ეხლა ესეთი გამზადებული რეცეპტი რომ მქონდეს, რომ თქვა პირდაპირ, მაშინ ბედნიერები ვიქნებოდით, ალბათ ამას გავამჟღავნებდით ადრევე, მაგრამ ესეთი არ არსებობს. მე სწორედ ამიტომ გითხარით, არის საკმაოდ დიდი არეალები თბილისში და ამიტომ მოგახსენეთ მე დასაწყისშივე, სადაც სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა ჩაერთოს იმისთვის, რომ კერძო მესაკუთრეები რას ნიშნავს? დეველოპერები, ხო, მაქსიმალურად და ინვესტორები დააინტერესოს იმით, რომ ამ არეალების რეაბილიტაცია მოხდეს. კიდევ დაუბრუნდები, რატო ვთქვი? თავისუფალ ტერიტორიაზე ადვილია შენება, ხო, გრინფილდზე. იმიტომ რომ იქ არავინ არ არის, არავისთან არ აქვს საკითხი შესათანხმებელი, დადგები და ააშენებ, მაგრამ როგორც კი შენ გიჭირს უკვე იქ მისვლა, თუ შენ დეველოპერი ხარ და გინდა მშენებლობა, ქალაქის ფარგლებში აგერ არის სარეაბილიტაციო არეალები, ჩვენ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიმეორებ გენგეგმაში ჩავდეთ და ძალიან კარგი იქნება რომ ამ მიმართულებით ამის გამკაცრებაზე ვამბობდი ნებართვის გამკაცრებაზე თორემ მე იძულებაზე არ ვამბობ არავისი რომელი უბნებია ყველაზე პრობლემური ამ კუთხით დედაქალაქში ეს არის ქალაქის ძველი ნაწილი რა თქმა უნდა ბუნებრივია იმიტომ რომ ნუ ახლა ამორტიზების დონე არის უმაღლესი თან გრუნტის წყლებია ძალიან ბევრგან ვიცით ჩვენ კალასუბანში და ასე შემდეგ ჩუღურეთის რაიონი ხო რა მდგომარეობაში არის ძალიან კარგად ვიცით და საერთოდ მე რომ ვკითხოთ ჩუღურეთის რაიონში შეიძლება საინტერესო ვარიანტების შეთავაზება, იმიტომ რომ ერთ-ორ სართულიანი სახლები არის და საკმაოდ მძიმე მდგომარეობა არის. რკინიგზის მიღმა, ხო, ნაძალადევის რაიონში შეიძლება აგრეთვე არის ესეთი ტერიტორიები და ეს ტერიტორიები მოხაზული არის. ვარკეთილი 3 ხრუშოვკების თემა. სადაც ჩანაცვლების ან პროგრამის ერთ-ერთი მთავარი ობიექტი. ედეგი არეალად შემოხაზა გენგეგმამ და წარუდგინა ქალაქის მერიას, სადაც ხრუშოვკები უმძიმეს მდგომარეობაში არის, ეგრეთ წოდებული ხრუშოვკები, ხო, ვაჟას უბნები ძალიან კარგად ვიცით. რა თქმა უნდა, ქალაქმა უნდა შეძლოს და გარკვეული ინვენტარიზაცია ჩაატაროს, ხო, ყველა არ არის დასანგრევი. ყველა შენობა არ არის დასანგრევი, ზოგიერთის გამაგრება შეიძლება, ხო, ზოგიერთ შეიძლება სხვანაირად მიუდგე, მაგრამ ეს ყველაფერი ისევ ინვენტარიზაციას საჭიროებს და ისევ საჭიროებს მუდმივ მონიტორინგს. იცით რა, 4 წლის წინ ჩატარებული მონიტორინგი კარგია, მაგრამ ყოველდღიურად შეიძლება შეიცვალოს გარკვეული მიზეზების გამო. რამდენი მიწისძვრა მოხდა იმის მერე და რამდენი სახლის მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდა. იმ სახში საერთოდ გაზი იყო აფეთქებული, ამდენადაც მე ვიცი, თევდორე მღვდლის ქუჩაზე და იმან გამოიწვია ამ სახლის კიდევ უფრო ავარიულობა, ხო? არის ძალიან ბევრი საკითხი და თუ შეიძლება კიდევ ერთ საკითხს შევეხები, რომელიც ალბათ ძალიან საინტერესოა ჩვენ პასუხისგებლობებზე ვლაპარაკობთ, ახლა მე პროკურორი არა ვარ და ვერავის პასუხისგებლობას ვერ დავაყენებ, მაგრამ საინტერესოა რომ 2009-2010 წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა განახორციელა მოსახლეობის გარკვეულ რაოდენობაში კვლევა მიშენებებთან
და დაშენებებთან დაკავშირებით. როგორი მიშენებები იყო 90-იან წლებში თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, ვირა მიაშენა და რა მდგომარეობაში მიაშენა. და აქ იყო ლაპარაკი, რომ თქვათ აი ამ საფრთხეს გრძნობდნენ თუ არა და თანახმანი იყვნენ თუ არა, რომ ეს მიშენება მოშლილიყო. 85%-მა საფრთხე გაითავისა, რომ არსებობდა, მაგრამ უარი არ თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დადებითად არ ხვდებოდა ამ მიშენების მონგრევის იმას. რატომღაც ყველას გონია, რომ მას არ შეეხება საფრთხე. ეს რეალური კვლევა იყო და მე სწორედ ამ რეალურ კვლევაზე მოგახსენეთ. ყველას გონია, რომ საფრთხე არ შეეხებათ, არა და ასეთი კატასტროფის წინაშე შედგას. თვითონ რომ ნაღმზე ვართ რა პრაქტიკულად და როდის იფეთქებს არ ვიცით, ღმერთმა დაიფაროს, მართლა მსგავსი შემთხვევები მოხდეს, მაგრამ რეალობა ეს არის. ამაშია კიდევ ერთხელ სახელმწიფოს ფუნქცია და მერიის ფუნქცია, რომ დაარწმუნოს ეს ადამიანები, ანახოს რეალური საფრთხე რომ არსებობს და პროგრამებს თავაზობს, ხო? თავარია რომ იმ ჩანაცვლების პროგრამაში ახლა ბევრმა ადამიანმა მიიღოს, ხო? ამ ხანაგობები არსებობს. ამ ხანაგობებს ხო აქვს, მაგიტომაც ხო არის რომ მიმართონ გამგეობებს, არ გამოვიდნენ იქამდე, სანამ არ დაკმაყოფილდება მათი მოთხოვნები, ხო? ავარიულ სახლებთან დაკავშირებით. ბოლო-ბოლო უსაფრთხოებაზე ლაპარაკი და ადამიანის სიცოცხლეზე არის. ადამიანების სიცოცხლეზე არის საუბარი. ეს ხო არ არის ესეთი თემა, მინდა გავალ, მინდა არ გავალ, შენი პირადი უკვე აღარ არის. ეს კოლექტიურ უსაფრთხოებას ეხება უკვე ეს საკითხები. აი ამ სიტუაციაში თავარი განმაპირობებელი მაშინ ადამიანები რომ არ მიდიან ამ მოლაპარაკებებზე, არ თანხმდებიან ამ პირობებს, რა არის? უნდობლობა აი რა იწევს იმას, რომ რეალურად ადამიანები ცხოვრობენ ამ ავარიულ შენობებში, ერთია რომ ვერ ვაცნობიერებთ რამდენად თავისება არ ხდება. კი ბატონო და მაგაში გეთახავით, თუმცა მხოლოდ ეს არის მიზეზი, რომ ადამიანები აი ამ ძალიან რთული საფრთხის წინაშე არიან, მაგრამ მაინც არ თანხმდებიან აი ამ ჩანაცვლების პროგრამაში. იცით რა არის ახლა მე შეიძლება ესეთ მდგომარეობაში არა ვარ, მაგრამ ჩემთვის რომ ესეთი საფრთხე არსებობდეს, მხოლოდ ეს იქნებოდა. მაშინ მიზეზი რომ მე დავთანხმებულიყავი და დამეტოვებინა ის ადგილი, სადაც შეიძლება ძალიან კარგად გძნობდი თავს და სადაც შეიძლება დავიბადე და გავიზარდე, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. რეალური საფრთხე არსებობს ჯანმრთელობით და სიცოცხლესად. მინდა აქედან გამომდინარე ხო რაზე არის ლაპარაკი. სხვა რა უფრო მაღალი კატეგორია არის, რომ დავიბადე რას ნიშნავს. მაინდა-მაინც იქ უნდა გარდავიცვალო, ხო სადაც დავიბადე, ხო ამაზეა ლაპარაკი. მით უმეტეს ხო ლაპარაკია, რომ გაკმაყოფილებენ. ხო? ეხლა ხო არ შეიძლება 100 კვადრატული კონდეს და 700 მოითხოვო, ხო? ეხლა მართლა ყველას ხო არ შეუძლია ამის დაკმაყოფილება მე დეველოპერებზე და კერძო ინვესტორებზე მაქვს ახლა საუბარი. კი ბატონო. და რადგან დეველოპერებს შევეხეთ, არანაკლებ პრობლემაა ამ ავარიულ შენობებთან ერთად ის, რომ დედაქალაქში პრაქტიკულად ადგილი არ არის, სადაც რამე არ შენდება. ეს ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ ეს არის ბიზნეს აქტივობა, ბიზნეს საქმიანობა, ამ მიმართულებით ეს სექტორი ვითარდება, თუმცა რეალურად რამდენად სწორად ვითარდება, დარწმუნებული ვარ, ყველა თქვენგანს და ყველა ჩვენგანს გვაქვს მკითხა, რომ სწორად შენდება კი ეს და აი გენგეგმის მასე რომ ვიმშელოთ, რეალურად აი იმდენად ბევრი ერთ კონკრეტულ პირობითად ლოკაციაზე, აი თუნდაც იმ ლოკაციას, რომელსაც ახლა მე და თქვენ ვიყოფებით, ამ შემთხვევაში პოლიტიკოსკაის ქუჩაზე პრაქტიკულად ყველა კუთხეში არის ახალი მშენებლობა. გასაგებია რომ ეს ერთის მხრივ კარგია, მაგრამ რამდენად სწორად ხდება ამის მშენებლობა და რას ვაშენებთ და აი სამშენებლო უსაფრთხოება აქ არანაკლებ პრობლემაა, იმიტომ რომ დღეს გონიოში სამშენებლო ხარაჩოდან ჩამოვარდა მუშა, რომელიც ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. რეალურ აი ამ ტიპის პრობლემებს რეალურად გვაქვს სახეზე. ერთი არის ძველი შენობები და მეორეა ეხლა რასაც ვაშენებთ ის როგორ შენდება. Ну, პრინციპში ბატონო ამක დამეთანხმება, რომ თბილისს ალბათ ამდენი შენობა ნაგებობა არ ჭირდება, ამდენი საცხოვრებელი ფონდი არ ჭირდება, მიუხედავად ამისა შენდება, მარკეტინგი კარგავს და იყიდება. კი ბატონო, და ბევრი ძალიან ბევრი ჩაბნელებული, ასე ვთქვათ, ბინები ვიცი ჩვენ, ხო? ეს არის პოტენციური ავარიული შენობები, რა ვიცი, რამდენიმე აწლეულების შემდეგ. ხო, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია და ბუნებრივია გენგეგმის ჯგუფი ამას მუშაობდა, ჩვენ უნდა ვნახოთ, ანუ რამდენი ჭირდება ქალაქს. ეს დემოგრაფია პლუს ვიზიტორები, რაც შეიძლება იყოს პოტენციურად თქვა ქალაქში დაგეგმილი, ამას უნდა პასუხობდეს თქვა დაგეგმილი შენობები და მეორე რეზერვები იქნება იმ შემთხვევაში თუ თქვა აუცილებელი არის გახსნა, ხო? ხა ჩვენ დღეს ალბათ უფრო მეტად პრობლემატური არის ავარიული შენობები, რაც გვაქვს, ხო? და ანუ გამოსავალზე რო ვისაუბროთ, უნებრივია. ეხლა რაც მოხდა
ტრაგედია ბუნებრივი ამის განზოგადება უნდა მოხდეს. ხო თქვენ ძალიან სწორი კითხვა დასვით, ანუ რატო არ თანხმდება, თქვა მესაკუთრე. ხო ამ შემთხვევაში ნახეთ კომპლექსური უნდა იყოს მიდგომა და პოლიტიკა უნდა იყოს რაღაც ცენტრალიზებული და ერთიანი. დამეთანხმებით, რომ სოციალური საბინაო პოლიტიკის გარეშე ამ პრობლემის მოგვარება არის წარმოუდგენელი, ხო? და ჩვენ როცა კოდექსი მივიღეთ 2018 წელს და 7 წელი გავიდა მაგის მერე, პირველივე მუხში ჩაიწერა, რომ სოციალური საბინაო ფონდის კანონმდებლობა ჯერ არა, თუმცა უნდა დარეგულირდეს ეს საკითხი. ხა არ გვაქვს სოციალური არა გვაქვს, იმიტომ რომ მაშინ კოდექსში იყო საუბარი, რომ ერთ-ერთ თავად გაჩენილი იყო, მაგრამ ეს იმდენად მსხვილი თემა არის, ჩანს ახლა ბოლო პერიოდის დისკუსიებშიც, რომ გადაწყვეტა მთლიანი კოდექსის რეფორმაზე და მაშინ თავი დავანებით ამას, ხო? თუმცა 7 წელი გავიდა და დღეს არ გვაქვს ეს. ანუ ნახეთ ჩანაცვლების პროგრამა გვაქვს, ბათუმს ავარიული შენობების ჩანაცვლების პროგრამა აქვს. ეს არის ქაოტური, ფრაგმენტული კანონმდებლობა და ამას ჭირდება, ну, ერთი კანონმდებლობა და ამას ჭირდება პოლიტიკის დოკუმენტი, სადაც ჩვენ ვიტყვით რა, თქვათ, მემართულებით მიდის ქვეყანა, პლუს ამას ჭირდება ინსტიტუცია. ეხლა არ ვამბობ, რომ სამინისტრო უნდა შეიქმნას სამინისტრო, მაგრამ სამინისტროში რომელიღაცა დეპარტამენტი იქნება, რაღაცა ძლიერი დეპარტამენტი, რაც ამას თქვათ კოორდინირებას, კურნებას გაუწევს, აუცილებელი არის. ამას ჭირდება თბილისში შეიძლება ეს იყოს თბილისის განვითარების პრობლემა. ანუ რომ ვიცოდეთ რეალურად რა უნდა აშენდეს, რამდენი გჭირდება რა აშენდეს, ხო? ხო, ამაზეა საუბარი. ავარიული შენობების მიმართ ვამბობ ამ შემთხვევაში სოციალური საბინაო ფონდი ერთ-ერთი მთავარი ამბავია იმ ციფრის პარალელურად, რაც ჩვენ გვაქვს 10,000 ავარიული. შეიძლება მეტიც არის, უბრალოდ ეს არის ცნობილი. ხო, აქ საუბარი აზრია, რომ ნახეთ, აი თქვა და დადგა პრაქტიკული ამბავი ავიღოთ, ხო, დადგა დღესასწაულში გამოსახლების საჭიროება. ხო, სად მიყავს ეს ხალხი, ხო? დღეს არის ქირაობა და ძალიან ბევრი ბიუჯეტი იხარჯება სუტყუილად ამაში, ხო? თუმცა ქალაქს აქ რეზერვში რაღაცა ქალაქის საკუთრებაში არსებული ფართები იქ გადაყვანა მარტივია. აი რაღაც შეთავაზება მყისიერე მთავაზობ რაღაცა თქვათ კონკრეტულ ფარტს, ხო? თუმცა კონკრეტულია, ხელშესახები არის ეს ფარტი, ხო? მაშინ უფრო მარტივად გადადის თქვათ ის მაცხოვრებელი, ხო, რომელიც ავარიულ შენობებში ცხოვრობს. დიახ, უნდობლობა არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრი დაუმთავრებელი მშენებლობები და უხარისხო მშენებლობები ვიცით ქალაქში, ეს განაპირობებს საბოლოო ჯამში აი ამ ყველაფერს და პრობლემას არ აქვს მარტო საკანონმდებლო, სამართლებრივი თქვათ ასპექტები, ამას აქვს პოლიტიკური, კულტუროლოგიური გამოჩნდა, ხა ხო? ის ორი ადამიანი, რომელიც არ თანხმდება თუ სამი, არ ვიცი რამდენიც არის, ხო? ამის მიმართაც უნდა იყოს რაღაც ღონისძიებები. ეს არის თქვათ ეკონომიკური ყოველთვის მომგებიანი არ არის ჩანაცვლება, ხო? იმიტომ რომ დეველოპერი მოდის და დეველოპერმა გარკვეული მოგება უნდა წაიღოს აქედან, ხო ესეა. ამიტომ აქ ჩვენ საუბრობთ ქალაქი როგორ შეიძლება შეიხიდოს, სახელმწიფო როგორ შეიძლება შეიხიდოს. ეხლა საერთო ტვირთის პრინციპი მოქმედებს ბიუჯეტთან მიმართებაში, ხო და ესეთ შემთხვევაში ეს გაღებული უნდა იყოს, თქვა ბიუჯეტიდან კანონმა უნდა დაარეგულიროს. ნებისმიერი ქმედება, მსგავსი ქმედება, საფუძველი კანონში უნდა ქონდეს, ამიტომაც ვამბობთ, რომ პრობლემა არის არა, თქვა რეგულაციების ხარვში, არამედ რეგულირების არ ქონაში საერთოდ. ხო და ამიტომაც ჩვენ გვჭირდება ახალი პოლიტიკის დოკუმენტი და მასზე დაშენებული გარკვეული კანონი, რომელსაც ინსტიტუცია ყოლება, ვინც აღასრულებს მინიმუმ პასუხისგებელი გვეცოდინება. დიახ. კი ბატონო. სრულად ვეთანხმები თუ შეიძლება გავაგრძელებ ამ თემას. რა არის ეს პოლიტიკა, ხო, საბინაო, საცხოვრისის პოლიტიკა, ეს არის წესების, რეგულაციების და პროგრამების ერთობლიობა, რომელიც სწორედ აი უსაფრთხო და ხელმისაწვდომი საცხოვრებლისთვის, რომელიც მიზანიც არის, ამის უზრუნველყოფა და ბუნებრივია, რომ ამგვარი დოკუმენტის არსებობა უმნიშვნელოვანესია და აუცილებელი არის. აქედან გამომდინარე, შემდეგ უკვე რა სტრუქტურები იქნება და რა ინსტიტუციები იქნება, რომლებიც ბევრ თემას სოციალურ საცხოვრისთანაც იქნება დაკავშირებული, ქირავნობის თემასთანაც იქნება დაკავშირებული. ყველა ეს საკითხი ვერავით არის გენგეგმა, ამ საკითხით ეს გადამწყვეტად ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ არ არის ეს გენგეგმის საკითხი. ეს არის სწორედ აი ამ პოლიტიკის, ამ სტრატეგიული დოკუმენტის გადასაწყვეტი საკითხები და შემდეგ ბუნებრივია ინსტიტუციაც უნდა იყოს მორგებული, რომ ის ყველაფერი განახორციელოს. ამისთვის არის საჭირო და რაც შეეხება საერთოდ შექმნილ მდგომარეობას, მე საერთოდ მგონია, რომ ალბათ ბიუჯეტებიც უნდა გადაიხედოს და მე მგონია, რომ აუცილებელია და მნიშვნელოვანია, რომ ბიუჯეტებში უფრო მეტი ყურადღება დაეთმოს სწორედ აი 25 მილიონია წელს გამოყოფილი, მაგრამ ბევრად თუ იქნება ინტერესი და მოთხოვნაო, შეგვიძლია ამ თანხის გაზდაცო თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელობამ. რეალობა ისეთი, რომელიც თხოვულობს უფრო მეტ ყურადღებას ალბათ ამასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ გენგეგმა რა თქმა უნდა ვერ უპასუხებს ამ არ არის
უდიდესი ფუნქცია. ნახეთ, ცალკე უნდა იყოს რაღაც დარგობრივი გეგმა. ხო, ანუ ავარიული შენობების მიმართ დარგობრივი გეგმა უნდა გამოიყოს გარკვეული ლოკაციები, სადაც ყველაზე პრობლემური არის ავარიული შენობები და იქ ასე ვთქვათ, გეგმის ფუნქცია რა არის, გარკვეული პრობლემის იდენტიფიცირება და კონკრეტული ღონისძიებების დაგეგმა პრობლემის ასე ვთქვათ მიმართ, ხო? ამიტომაც ჩვენ უნდა გქონდეს გაწერილი კრიტერიუმები მათ შორის, ანუ რომელი ავარიული შენობის მიმართ ყისიერი ნაბიჯები არის გადასადგმელი, კი ბატონო. აი ცალმხრივი სახელმწიფო, დავარქვა სახელმწიფოსგან უფრო იძულებითი ღონისძიებების გატარების საჭიროება რა შემთხვევაში გვაქვს. პირველ და მეორე მესამე კატეგორიას ეს ვერ შეეხება, ესეც უნდა ითქვას, რა არის ეს ასე ვთქვათ ქმედითი ღონისძიებები და ცალმხრივი ღონისძიება, რომელიც თანამხედრ ნებაზე არ არის დამოკიდებული, ეს უნდა ვიცოდეთ და ასევე თანამედროვე საჯარო მმართველობაში გვაქვს ასე ვთქვათ ეკონომიკური სტიმულაცია, ეკონომიკური ინსტრუმენტები მართვაში, ხო ესე და ეს ეკონომიკური ასე ვთქვათ ჭკვიანი მექანიზმები ასე მოფიქრებული უნდა იყოს, არ არის აუცილებელი. ანუ წახალისების მექანიზმებზე საუბრობთ. ბიუჯეტი იყო ჩადებული. ხა ჩვენ ვიცით მარტო ორის გადამეტება, როგორც ახალისება, ეს არ არის ვთქვათ გამოსავალი, ძალიან ბევრი მექანიზმის მოფიქრება შეიძლება. ხა მთელი ვაჟას კვარტლები შეიძლება ისე დააგეგმა, რომ ორის გადამეტება არც მოგიწიოს იმდენად დიდ დეველოპერებისთვისაც საინტერესო გახდეს ის კონკრეტული იგივე ვარკეთილის 3 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ერთი შენობის მიმართ ეგ პრობლემატურია და მთლიანად რაღაცა უბანს თუ აიღებ, უფრო მარტივი ხდება გამბავი და ბიზნეს მოდელი უკეთ მუშაობს ამ შემთხვევაში და აქ ეს ოპერატიული გეგმა აუცილებელია რომ არსებობდეს. იმის გათვალისწინებით რომ ქალაქს არ აქვს და სახელმწიფოს არ აქვს ეს გეგმა, აი ასეთ შემთხვევაში დღეს არსებული მოცემული სიტუაციიდან როგორ უნდა იმოქმედოს მოქალაქემ, როგორ უნდა იმოქმედოს სახელმწიფომ. აი ეს პრობლემა დგას რეალურად. სანამ მაგას მივიღებთ, სანამ მაგას კანონმდებლობა შეცვლილება შევა, იქ კონკრეტული გეგმა დაიწერება და ამ შემდგომ ეს აი ხა რა ვშვებით? სწორად იყო აღნიშნული, რომ ჩვენ გვაქვს ჩანაცვლების პროგრამა, ხო, რომელიც და ამ შემთხვევაში გამოყენებული იყო ამ პროგრამაში ჩადებული მექანიზმები, ხო, ან ქალაქი რამდენჯერმე იყო მისული ადგილზე, შეთავაზება თქვა გააკეთდა და ნუ რამდენი მოქალაქე არ დათანხმდა ამ შემთხვევაში, ხო, დღესაც არის შესაძლებლობა. მithumetes ახლა ისე ტერიტორია, სადაც შეიძლება მომგებიანი იყოს იქ რაღაცა დეველოპერის თქვა მოქმედება, ამიტომ სადაც თქვა აი ეს ეკონომიკური პრობლემა არ გვაქვს, ფინანსური პრობლემა არ გვაქვს, იქ უფრო მარტივად შეიძლება ამის გაკეთება. ხო, დღეს ეს პლატფორმა არსებობს, არ არის ეს მასშტაბური, რაღაც გლობალური და ყველა ავარიული შენობის მიმართ თქვა მორგებული, მაგრამ ამ შემთხვევას მიმართებაში შეიძლება ყოფილიყო გამოყენებული თუ ყველა თანხმობა იქნებოდა და იქ არ იქნებოდა შემოფერხებელი გარემოებები, ხო? ამიტომ რჩევასავით არის, რომ დაუშვათ ამ პროგრამით სარგებლობა კარგი იქნება მოქალაქეებისთვის თუ მაინც აქ არის კითხვები, რომლებზე პასუხსაც საჭიროებენ ადამიანები. ბოდიში მომგაგეზავამათ, გერმანიის მაგალითზე გეტყვით, რომ აი თოვლი რო არ გაწმინდოს მესაკუთრე მისი სახლის ასე ვთქვათ მიმდებარე და ვიღაცა ზიანი მიადგეს, ამის პასუხობელი არის მოქალაქე. ის არ ელოდება ქალაქს, რომ ვიღაც მოვა და თოვს გაწმინდოს, ხო? ასევე რეაბილიტაცია რო ხდება ქალაქების, იქ 70-80% მონაწილეობა მაგათ აქვთ, ხო? ან ფინანსური მონაწილეობა, ხო? ნუ ამას არ გთხოვენ, ხო, რომ რაღაცა შენ გაწმინდო თოვლისგან ქუჩები ან ფინანსური მონაწილეობა 80%-ის კონდეს, ხო? და როცა შეთავაზება არის მოქალაქეზეც უნდა იყოს პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, მესაკუთრეზე და როცა ის აი ამ შეთავაზებას არ თანხმდება, მაშინ იძულებითი მექანიზმები აუცილებელი კანონში იყო. მეც ასე მგონია და ის იძულებითი მექანიზმები იყო, სწორედ როცა ვთქვი, რომ ახლა იძულებითი შეიძლება მუნიციპალიტეტმა ეს მაგრამ სასამართლო არსებობს და შეიძლება იქ იყოს სასამართლოს გადაწყვეტილებით იქნას ეს გამოსახლება ამ ადამიანებისა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ექსპროპრიაცია არ ხდება, აქ არის ლაპარაკი ჩანაცვლებაზე, ხო მართალია, ძველი და საკმაოდ საფრთხის შემცველი შენობიდან გამოგყავს და აძლევ ახალ გარემონტებულ და ნორმალურ საცხოვრისს. ესეთი პროგრამა არის ხოთაშორის ეს ჩანაცვლების პროგრამა და მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ძალიან კარგი გამოსავალი ეგეც არის, ხო დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მანამ სანამ აი ეს პოლიტიკა არ არის შემუშავებული. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა სამწუხაროდ, თუმცა ეს ახალი მშენებლობების თემასაც მინდა რომ ჩვენი საუბრის ბოლოს შევეხოთ, ბატონო მამკა, რეალურად როგორც ეხა ქალაქი ვითარდება, ეს რამდენად არის ის, რაც
შექმენით და რისთან ავტორის ბრძანდებით და რასაც ახლა ადამიანები ყიდულობენ და პრაქტიკულად მე არ ვიცი კომპანია ამეთის ძალიან ბევრს საუბრობენ რომელიც რაღაცა პრობლემებს აწყდება გაყიდვებთან მიმართებაში პრაქტიკულად ყველაფერი იყიდება. აი ამ არსებულ სიტუაციაში რასაც ყიდულობთ ის ანუ რაც შენდება რამდენად ხარისხიანად შენდება იმიტომ რომ ბატმაკობამ თქვა რომ შეიძლება რამდენიმე წლის მერე ის ცალკე არანაკლებ ავარიული გახდესო. მე მოგახსენებთ რომ ახლა პირდაპირ ჩვენ ძალიან ბევრი ქალაქის ახლა ისე მოხდა რომ ძალიან ბევრი ქალაქის და დასახლებული პუნქტის გენერალურ გეგმებს ვაკეთებთ სივრცის დაგეგმარების პროექტებს რო ვიჯდე და ახლა სულ ყურადღებით ვიყავ თქვა თბილისში რა აშენდა რა ნებართვა გაიცა ახლა მოვიტყუები ეს ნამდვილად არ არის ასე აქედან გამომდინარე ყველა დოკუმენტს მათ შორის აი ესე სტრატეგიულ დოკუმენტს როგორც არის გენერალური გეგმა აქ თავისი რაღაც პერიოდები როცა უნდა გადაიხედოს როცა უნდა ვნახოთ თქვენ კითხვაზე პასუხი ეს არის როცა უნდა ვნახოთ რაზე გაიცა ნებართვები სრულდება თუ არა რა პროცენტით სრულდება ხო არ არის გადახვევა გენგეგმიდან ანუ ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად სანახავი ბუნებრივია და ქალაქი ახლა ბუნებრივია რომ ვითარდება და ახლა ვერ გააჩერებ ხო მართალია გენგეგმამ 2009-ში იქნა დამტკიცებული და იმის მერე ზონების ცვლილებიც ხდებოდა და ეს ბუნებრივი პროცესი არის ახლა რეკრეაციული ტერიტორიები და გარემოსდაცვითი ტერიტორიები ბუნებრივია რომ მათი ფუნქციური ცვლილება არ უნდა მოხდეს სწორედ ბუნებრივია რომ საცხოვრებელი ერთი ზონა შეიძლება საცხოვრებელი ორი შეიცვალოს და ასე შემდეგ რეალობები დგება ხოლმე ამას უნდა გაეცეს პასუხი და ბუნებრივია გათვალისწინება ხდებოდეს მაგრამ გენგეგმას ძველდება გენგეგმასაც გადახედვა ჭირდება და 5 წელი გავიდა. ანუ დღეს საჭიროებს ამას 5 წელი გავიდა უკვე დამტკიცებიდან. აქედან გამომდინარე ბუნებრივია კანონმდებლობითაც საჭიროებს ის უკვე გადახედვას და მე იმედი მაქვს და მაშინ ვნახავთ ჩვენ აბა რა განხორციელდა ზუსტად, რა არ განხორციელდა, სად არის შეცდომები დაშვებული, თუ არის ასეთი შეცდომები, სად სწორად იქნა განვითარება დაგეგმილი და განხორციელებული. აი ესეთი დოკუმენტი არის გენერალური გეგმა, რომელიც სახავს გარკვეული წლების განმავლობაში ქალაქის განვითარების რაღაც პრიორიტეტებს, მიმართულებებს და ახდენს ზონირებას და შემდეგ უკვე ჩვენ უნდა ვნახოთ რამდენად კარგად ხორციელდება ცხოვრებაში და რეალობაში გენგეგმის აი ეს მიდგომები და ეს რომ ხელახლა წერდეთ აი ამ გენერალურ გეგმას გადასარევი გენგეგმა გავაკეთეთ ვიცი რასაც მეკითხებით ხო ანუ თავარს რა შეიტანეთ თუ დაცული იქნება გენგეგმის ყველა პუნქტი, თუ დაცული იქნება ის ძირითადი მიდგომები და ის კონცეპტუალური მიმართულებები, რაც გენგეგმაში არის, ბევრად უკეთესად ვიცხოვრებთ და ბევრად კარგად განვითარდება ქალაქი. აი ამ გადმოსახედა ბატონობა სამშენებლო კოდექსი, რომელიც გვაქვს, პასუხობს დღევანდელი 2025 წლის რეალობიდან ყველა იმ პრობლემას, რომლის წინაშეც დღეს რეალურად ვდგავართ. ანუ ამ დღეს მე ვესაუბრები ორ ადამიანს, რომელიც ერთის მხრივ არის გენერალური გეგმის თანაავტორი და მეორე მხრივ ადამიანი, რომელიც სამშენებლო კოდექსის თანაავტორი ბრძანდებით. აი ამ მოცემულ სიტუაციაში ამ მიმართულებით ცვლილებებს საჭიროებს ეს ყველაფერი? კოდექსი ნამდვილად პასუხობს დღევანდელ გამოწვევებს პრობლემა ეს არის კოდექსი თბილისში არ მოქმედებს ამ ეტაპზე აი ბატონმა გასაუბრობდა გენერალური გეგმის განახლებაზე და ეს მიება პირობას რომ აი ახალი გენერალური გეგმის ამოქმედების მერე კოდექსი თბილისში ამოქმედება ჩვენ კოდექსში და ზოგადად გენერალური გეგმის გეგმა არ არის გარანტი იმისი რომ ერთი შენობა ნაგება ხარისხიანი იქნება გენერალური გეგმა სხვა რაღაცაზეა პასუხობრივი ხო ჩვენ კოდექსში გვაქვს დაალაგებულად მოთხოვნები მიწის მიმართ პირველი ეს არის ანუ მიწაზე საკუთრების უფლება მშენებლობის უფლებას არ უდრის ხო ესეა და კოდექსი ძალიან დაალაგებულად ამბობს საკუთრება შეიძლება გქონდეს მიწაზე მაგრამ შეიძლება მშენებლობის უფლება არ გქონდეს და ამან გარკვეული პერიოდი როცა კოდექსი ამოქმედდა გარკვეული პერიოდით გააჩერა ბათუმში მშენებლობები ნუ ეხლა განახლდა რაღაცა სხვა მექანიზმებით ამაზე მე შეგვიძლია ვისაუბროთ მეორე ეს არის მიწაზე შენობა ნაგებობა უნდა აშენდეს ხო ესეა და კოდექსში არის მთელი ერთი თავი შენობა ნაგებობის მიმართ ხარისხობრივი მოთხოვნები და ერთ-ერთი სხვა შორის დაკავშირებული აი ამ ბოლო პერიოდზე ხმიანება ეს ჩანაწერი ეს არის შენობა ისე უნდა დაპროექტდეს აშენდეს და ექსპლუატირებული იქნას რომ ჩამოვარდნა დაჯახება ასე ვთქვათ დაზიანება ადამიანების არ გამოიწვევს პირდაპირ ეს სიტუაციები წერია 94 მუხში მაგალითად ხო და იქ კონსტრუქციაზეა საუბარი ესეთ პარამეტრებზეა საუბარი ენერგოეფექტურობაზე საუბარი შენობის მიმართ ვიკითხავ ასე აშენებენ დღეს იცით როგორ არის რასაც უყურებთ ვიზუალურად არ არის მე მესმის რომ სხვანაირი შემოწმება ჭირდება მაგრამ ერას ვიზუალურად უყურებთ ამ კოდექსი ჩენდება დღეს ანუ ვიზუალურად ამას ვერ შეამოწმებ რა თქმა უნდა კონსტრუქციული მედეგობა აქვს თუ არა შემონაგებას მაგრამ ვიზუალურად რასაც უყურებთ ეს არავის არ მოგწონს ასე ვთქვათ ხო და ბევრ რაღაცა გადასახედია ეს მოცულობები არ უნდა იყოს ანუ ადამიანური მასშტაბის უნდა იყოს ქალაქში მშენებლობა ხო და ნუ კოდექსი ამასაც
ასე ვთქვათ, არეგულირებს. ეს ამბობს, რომ ან დაემორჩილე, ასე ვთქვათ, რაღაცა უბნის განაშენიანებას, ფაქტობრივ განაშენიანებას და თუ არა სართულიანები იქ ნუღა გააკეთებ 23 სართულიანს, თუ არა და გააკეთებ მთელი კვარტლის GRG თუ GDG, რომელიც ერთგვარი თამაშს შემოიღებდა ამ ტერიტორიაზე და არ იქნებოდა რაღაცა დისბალანსი, დეპრესიული ნაკვეთი და ასე ვთქვათ, უაზროდ განვითარებული რაღაც ნაკვეთი, რომელიც ქაოტურ განაშენებას გვაძლევს. სხვადასხვა ქალაქში გვინახია ესეთი ორსართულიანი სახლი დგას და ცათამბჯენები არის ირგვლივ. ქალაქს არ ვასახელებ. ამიტომაც ვამბობდი, რომ მარტო სამართლებრივი ასპექტები არ არის გარანტია იმისი, რომ რაღაცა კარგად გააკეთეს. აქ არის მენეჯერული, ეკონომიკური, პოლიტიკური, კულტუროლოგიური ძალიან ბევრი ფაქტორებია, რასაც როგორც ჩანს დრო ჭირდება და კოდექსი სულ რაღაცა 5 წელი ამოქმედდა და ალბათ კიდე მეტი დრო ჭირდება. აი თუ არის განსაზღვრული მაგალითად პირობითად აი მიწის რა მონაკვეთზე შეიძლება რომ აშენდეს რაღაც კონკრეტული მრავალსართულიანი შენობა და პარალელურად მეორე შენობა მიწის რა კონკრეტ აი დაშორება რამდენი და იყოს, იმიტომ რომ მარტო აი ამ ერთი ქუჩის მაგალითით შეგვიძლია ვიმშელოთ, რომელზეც ახლა პირველი არხის ახალი შენობა მდებარეობს, რომ ანუ ერთი შენობა არის აშენებული, მეორე წინ არის მესამე დაახლოებით ისე აშენებული, თან არ არის ლაპარაკი 23 სართულიანი, ხო 18 და ზემოთ სართულებზე ასე. აი ამ ტიპის შენობები არის პრაქტიკულად მთელ ქალაქში. სამშენებლო დღეს ასე მიდის. აი ეს რამდენად ჯდება რეალურად ბიზნეს ინტერესში ჯდება გასაგებია, მაგრამ აი რამდენად ჯდება ან ქალაქის განვითარების გეგმაში, ან რეალურად იმაში როგორ ქალაქშიც გვინდა რომ ვიცხოვროთ. კი, ნუ ბიზნეს ინტერესი ყოველთვის ჭარბობს, ბუნებრივია, თუმცა კერძო და საჯარო ინტერესების დაბალანსება არის მთავარი ამოსავალი ამ შემთხვევაში ამ სფეროს მარგველობის. ნუ ხა დაშორებაზე თუ მეკითხებით კონკრეტულად დაშორება პირობითად არის ამ შემთხვევაში ვიკითხე. ნუ ეხა ერთ-ერთი მთავარი დათქმა რაც კოდექსში გვაქვს ასევე და ნუ დღემდე ვერ ამოქმედდა, ეგ არის ინსოლაციის მიმართ მოთხოვნები, რომელიც ასევე ქალაქში გააჩერებდა გარკვეულ თქვათ მშენებლობებს, ხო? ეს ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, ნუ სიმაღლე როგორი აქვს შენობას, ღიობი აქვს თუ არა სამეზობლო მიჯნაზე, შენობაზე კიდე ბევრ ფაქტორებზე, თუმცა მე ფიქრობ, რომ მაინც ნორმატიული რეგულირებით ეგ ვერ გადაწყდება. აქაც აუცილებელი არის უბნის განვითარების გეგმა, სადაც ყველა თანხმდება, უბნის მესაკუთრეები თანხმდებიან, თუ რა თამაშის წესები უნდა იყოს ამ უბანში და როცა ეს არ არის რაღაცა ერთ ნაკვეთზე გაცემული ნებართვა და ნაკვეთ განვითარება არ ხდებოდა, ყველა თანხმდები ჩვენ თქვა როგორი უბანი გვინდა, ну მაშინ ბუნებრივია ეს არის ყველაზე კარგი დაბალანსება საუკეთესო თქვა პრაქტიკის საფუძველზე მშენებლობის განხორციელების. და 2 წუთი დაგვრჩა ბატონმა მოკადა, მაშინ როგორ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი, რომ დაუშვათ ისეთი ქალაქი კონდეს, რომელშიც ცხოვრებაც და თან რეალურად ეკონომიკური საქმიანობაც არ გაჩერდება და რეალურად ყველა ჩვენგანისთვის იქნება მისაღები. მეტნაკლებად ახლა ყველა შეიძლება არ მოეწონოს, მაგრამ თლიანობაში სწორი პოლიტიკა რა არის სწორი პოლიტიკა? მე ალბათ წინა პასუხს გავაგზელებ ისევ გენერალური გეგმის მიხედვით. ჩვენ გენერალური გეგმა დღეს არ საქმიანობთ გენერალური გეგმის მიხედვით. არა, მე არ ვითქვას, რომ არ ხდება გენერალური გეგმის საქმიანობა, რამდენი პროცენტით სრულდება და რამდენით არა, ამას მე ვერ გეტყვით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გადასახედია და აუცილებლად უნდა ვნახოთ ჩვენ რა ნებართვები გაიცა, როგორ გაიცა, თქვა შეესაბამება თუ არა ის გენერალური გეგმის ძირითად პრინციპებს. გენერალური გეგმა ძალიან მნიშვნელოვანი კვლევების საფუძველზე გაკეთდა. ბატონ კობას აგრეთ მოიხსენება ეს, რა სამუშაოები ჩატარდა. აქედან გამომდინარე, ყველა რაღაცა და აქტივობა, რაც კვლევების გარეშე ხდება და გენერალური გეგმის მიღმა ხდება, არ არის მისაღები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ადამიანების სურვილზე არ არის, იცით რა, რეკრეაციული ტერიტორია და მე შევცვლი ახლა რეკრეაციულ ტერიტორიას, იმიტომ რომ მინდა 200 სართულიანი სახლის აშენება. ეს არ არის ადამიანის სურვილზე. კვლევებმა აჩვენა, რომ იქ რეკრეაციული ტერიტორია უნდა იყოს მრავალი მიზეზის გამო, მე ხო პირობითად ვამბობ, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ზონის ესე უბრალოდ ცვლილება არ შეიძლება, ხო? ყველაფერი უნდა იყოს არგუმენტირებული და დასაბუთებული. ამიტომ სხვა დოკუმენტი ჩვენ არ გაგვაჩნია, ძალიან კარგი გენერალური გეგმა, რომელსაც უნდა მიყვეს ქალაქი. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ამონებით გიმასპინძლებთ ამ და სხვა აქტუალურ თემებზე სასაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემებზე საჯარო დისკუსია, საჯარო საუბარი იმისთვის, რომ მაქსიმალურად აი იმ პრობლემების წინ, რომლის წინაშე დღეს რეალურად გავართ, ადამიანებმა იცოდნენ, რამდენად პრობლემურია და როგორ შეიძლება რომ მინიმალურ დონეზე მაინც თავი ავარიდოთ. მამუკა სალუქაძე, კობა ყალიჩავა იყვნენ ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმრები.